მოგესალმებით მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მოგზენება ჩემს არხზე. ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი, აუცილებლად დააწკაპეთ subscribe ღილაკს, რომ არ გამოგჩეთ მომავალი ვიდეოები. მოკლედ, დღეს არის ნათიას დაბადების დღე და მე ვარ დიდ მზადებაში, რამდენიმე წუთის წინ გამოვედი აბაზანიდან. ეხლა უნდა მოვიწესრიგო კანი, შემდეგ უნდა გავისრო და დავიყენო თმა, შემდეგ უნდა გავიკეთო მაკიაჟი, ფრჩხილები, ჩავიცვა და აი ეს მოკლედ ძალიან ბევრი საქმე მაქვს და ყველაფერს რა თქმა უნდა თქვენთან ერთად გავაკეთებ. სანამ უშუალოდ კანის მოვლაზე გადავიდოდეთ, მინდა გაჩვენოთ ჩემი კომოდი, რომელიც დავწვირთე მთელი skincare პროდუქტებით. აქამდე ყოველს პროდუქტი მქონდა გადანაწილებული უჯრებში და ძალიან მიჭირდა მათი პოვნა, საერთოდ არც მახსოვდა ზოგი რამ მქონდა თუ არა და გადავწყვიტე, რომ აი ესე შემომელაგებინა. მართალია ძალიან მიჭირს ყოველდღიურად ამათი ალაგება, გადმოწმინდა და ისევ დაალაგება, მაგრამ ნუ რას ვიზამთ, და ხანი გავუძლებ. აი ესე გამოიყურება. ეხლა მე უნდა ავარჩიო პირველ რიგში ტონერი და იქნება აუცილებლად Skin & Co. შემდეგ მჭირდება ესენცია, Amore Pacific-ის ესენცია. კიდევ მჭირდება, რა თქმა უნდა, შრატი და ეს იქნება Clarins-ის შრატი. შემდეგია თვალის კრემი. თვალის კრემები მიდევს აი ამ ყუთზე. და დღეს წავისვა, რას წავისვა? მოდით იყოს მიზონი. შემდეგი არის ინტენსიური დამატენიანებელი კრემი. და ეს იქნება აუცილებლად ლიერაკი, რადგან ცოტა მძიმე მაკიაჟის გაკეთება მომიწევს და ინტენსიური დამატენიანება მჭირდება. და რა თქმა უნდა, მზისგან დამცავი ესთეტებისგან. მოკლედ, გადმოვინახე ჩემი მაგიდისკენ, იმიტომ რომ ხონინო თმას ვერ გავიშრო. რა შეიძლება ჩემს თმის გასაშრობ სავარცხლებს, რომელსაც ფენის დროს ვიყენებ, აი ესეთი არის ერთ ძალიან წვრილი და ერთ ძალიან ბუთქუჩა. თუმცა ჯერ პირველ რიგში თმას გავიყოფ შუაზე. ეხლა წინ ჩოლკებს ცალკე დავიმაგრებ. ესე იგი, ჩემი თმის გაშრობა არის ტანჯვა, რასაც ქვია. ეხლა დანარჩენ თმას გავიშრობ, ხოლო წინ ჩოლკებს დავითავებ ველს, რომ შემდეგ უფრო კარგად გავასწორო. მართო რატო არის ეს ცხვარი? შესაძლოა რამდენიმე თვის წინ ჩემს მეგობარს მე თვითონ გავისწორეთ მაგ კერატინით და აი მართლა ვფიქრობ, რომ მეც ხომ არ გამისწორებინეთ კომერეთ, ან მეშინია რა ჩემი თხელი თმას საერთოდ აღარაფერი დარჩება. მოკლედ, ეხლა მთლიანად თმას არ ვისწორებ. ვისწორებ აი ამ ნაწილებში, იმიტომ რომ აქ მოგსაშილად ჩახუჭუჭებული თმა და დანარჩენს ხელს არ ვახლებ და პირდაპირ დავიხვევ. და ეხლა მოვიდა ჩოლკების გასწორების დროც, ცოტა არის გაშრა ჩემი ჩოლკები. ამიტომ შევისხურებ აი ამ სპრეის, ეს არის K-Pro's სპრეი, რომელსაც შამბანო არ შეიძლება. არბილებს თმას და უფრო დამღულს ხდის, ანუ უფრო გამიადოდება ეხლა ამით გასწორება. ცოტა კიდევ ბოლოში. როგორი საწოდაობა არა ეს ყველაფერი? არა, და ამ დროს არსებობენ ადამიანები, ვინც უბრალოდ ფენს მიიშვერენ და სა. თმა უკვე დაყენებული. მე არ გამომართლა ასე რა ვქნა. ეხლა კი გადავიდეთ თმის დახვევაზე. ვიყენებ აი ასეთ თმის დასახვევს, რომელიც არის საშუალო სისქის, არ ძალიან წვრილი, არ ძალიან გელი, ყოველ შემთხვევაში ჩემი სექსის თმისთვის იდეალურია. და თანაც თავარია საკმაოდ კარგ ხვეულებს აკეთებს. ესეც ასე თმა უკვე მთლიანად დავიხვიე. სიმართლე გითხრათ, ჯერ ვერ გადამწყვეტია თმა ვიდეო თუ გავიშალო, იმიტომ რომ ისეთ ტანსაცმელს ვიცნობ, რომ აწეული ძალიან მოხდება, მაგრამ გაშლილიც მომწონს. არ ვიცი, მოკლედ მე გადავწყვეტ, მე უნდა გავიკეთო მაკიაჟი. თუმცა ჯერ უნდა გაჩვენო თუ რას ვიცნობ დღეს. დღეს ვიცნობ ბიზოს აი ამ ეს ალბათ გახსოვთ, ეს არის წინა წლის კოლექციიდან, მაგრამ ძალიან მიყვარს ეს ტოპი და ქვედაბოლო უსაყვარლესია და ეხლა სწორედ ამ ფერებში გავიკეთებ მაკიაჟს, ნუ ყოველ შემთხვევაში ისე რომ ამ სეტს მოხდეს. ესე იგი, დღეს მაკიაჟის გასაკეთებლად გამოვიყენებ ამ პროდუქტებს. ეს არის ვიშის დერმაბლენდის ტონალური, ეს არის სიეთლ ლონდონის ბლაში, ბენეფიტის
ტუში, Nude Sticks-ის ტურცეცხლი ზუსტად გაბისფერია, ოფრას ჰაილაიტერი და ასევე ოფრას ბრონზერი და Dose of Colors-ის თვალის ჩრდილების პალიტრა. მე ესეთი არის ბლაში, ნახეთ როგორი საყვარელია. რაც შეეხება თვალის ჩრდილების პალიტრას, ძირითადად გამოვიყენებ აი ამ ორ ფერს და ესეც ოფრას ბრონზერი, რომელიც ნახევრად არის მატი და ნახევრად არის ცოტა წყინვალი. და დავიწყოთ მაგალითის გაკეთება. მინდა რომ მე თქვა ჩემს გამონაყარზე, როგორც გახსოვთ სანაპაროზე და ამურს ცოტა გამოვიყენებ გამოვიყენებ და ნახეთ როგორ კარგად არა ვიშის ტონალობა. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, ეს არის ვიშის დერმატიტის ტონალობა, საკმაოდ მაგარი დაფარვა აქვს. ეხლა გადავიდეთ თვალებზე. პირველ რიგში ეხლა დაწავის რომ კორექტორს, ეს არის Pretty Polish კორექტორი, რომელიც არის საკმაოდ თხელი და ბაზურად არის იდეალური. რა შეიძლება თვალის ჩრდილებს? პირველ რიგში ვიტან ღია ფერის თვალის ჩრდილს ესეთი უთქუჩა ფუნჯით აქცენტს გავაკეთებ ლაინერზე. რაღაც ისეთი პირი უჩანს, რომ გვნით მას ავიწევ. ბევრად უფრო მოხდება ჩემს დღევანდელ ლუქს. და რა შეიძლება შედარებით მუქი ფერის თვალის ჩრდილს, აი ამას ვიტან ისეთი სწორი ფუნჯით, ნუ შედარებით სწორი ფუნჯით. ხოტავისად კორექტორი თვალის ქვემოთ ვიყენებ ნარსის კორექტორს. კორექტორს ვიფიქსირებ ფინიშ პაუდერით, რომ დღის განმავლობაში ზოლები არ დამრჩეს თვალზე. როგორც გაგიხარით, ვიყენებ Benefit Cosmetics-ის ტუშს. ძალიან მიყვარს ეს ტუში და ბოლო პერიოდში თითქმის სულ ამას ვიყენებ. მართლაც იდეალურია და ეს წვრილი ფუნჯი ძალიან კარგად ფრენს წამწამებს. ოდნავ მოკი, ძალიან ოდნავ მოკი შეიძლებაოდა. შეხედოთ, ასევე ძალიან კარგი ფერია, აი ეს ოფრას, რა ქვია, Story. ეს ხომ არ გადავისვა ზემოდან. თუ კარგი ფერია ეს. არ უნდა გადამისვა. კარგი არ უშავს. აი ეს არის ზუსტად თვალის ჩრდილების ფერი. აი ამ ორი ფერის გარეთიანება. შვენიერია. და აი როგორც იქნა მოვემზადე, მოკლედ აი ესე გამოიყურება ჩემი დღევანდელი ლუქი. ფეხსაცმელები არის ბალდისგან, რაც შეეხება აი ამ პატარა საყვარელ შავჩანთას არის პრადასგან. დღეს რატომღაც ყველაზე დიდხანს გაგრძელდა ჩემი მომზადების პროცესი. თითქოს დაუსრულებელი იყო. Ну, ალბათ ეს იმიტომ, რომ დღეს მოვინდომეთ მის შეღებვაც. ამიტომაც ყველაფერი დღევანდელი დღისთვის შემოვიტევა, წინასწარ არაფერი გავაკეთე. რა თქმა უნდა, თაკოს ხარას ელოდი. გონი მართლაც კარგი გადაწყვეტილება იყო თმის აწევა. ამბობთ ქვერა სიტყვით. აი ეს არის ნათიას საჩუქარი, მაგრამ ჯერ არ გაჩვენებთ, ჩავიჭყიტოთ. ხოლოდ ეხლა მე უნდა შევხვდეთ თორნიკეს და წავედით დაბადების დღეს. აი თორნიკესაც შევხვდით და დავიდარით ბაზალეთისკენ. აუ რა კარგია! დაანებ ჩემ გილებს თავი. თორნიკე გაწიე ხელი რომ დავაფიქსირო. მოგვიდით. არ ვიცი. ვაიმე? ნახე ეს როგორი ძველი სახლია. ნახე რა ლამაზია, როგორი ბუშტებით გაუფორმებიათ. ვიღაცები არიან მაღალქუსლიანებით. მაგაზე ნერვიულობდი მე, მარტო მე ხوار ვიქნები მაღალქუსლიანებით, მაგრამ ნათია ისეთი გრანდიოზული კაბის ჩაცმას აპირებს, რომ მე არ ვიქნები უმცირესობაში. Muchacho.
და ნათიაც მოვიდა 2-საათიანი ლოდინის შემდეგ. როგორი გრანდიოზური კაბარია. ხანია მინდოდა კიო მერე ვიგასო აი არა არმას თვითონ არ იღებს და ეხა მე წამართვა ბლოგის კამერა რომ ჩემი მე დავტოვე და ვინანე მე დავტოვე კამერა და ეხა ვინანე ხო მოგესალმებით მეგობრებო ჩვენო ყურებს თაკო საზინას ახს პირველად თქვი რაღაცა და ის არის მე ხა მუშა დავანდა მაკიაჟზე ვინიტრონა გევანდელ მეიკოვერზე მიზრუნა ბარბერ შოპმა მაფიამ мама უსუნე мама აბა უსუნე ой ой უსუნე უსუნე საც შემიძლია ამდენი ვარსკვლავის ესე ერთად ყურება კაცო უშებია ეს მგონია ქორწილი გახნათია. ა მე არეთ დავწერე. გედა. როგორ გადაიარე ფანდი? ეს კენი შეიძლება. აბა რამე მოუშენი უნდა ქართალდაგა. აა ისაა. ო ისაა, ფიქიარა. აა გასაგებია. ესი მოდი გადაგი мама იმავა. მაგარ ყვირი. მაგარ ყვირი. აა, მაგარია. ყურა კარგი გიფი გამოგვივიდა. პირველად შეკჭიდა ჩემი. იცი რას ვიზავ? ნახე. შეიკ არის ჩვენი. ეს არო იდეალური. ეს არის საშინელე. შეიძლება იყოს ხდება. დავშოთ ორი მწვანე ხო არ არის? აი შეჭი შეაყვანი რომ თორსოც. არ ვიცი ამილეთ. მოვლოდი, მაგრამ მოვიტანე. მოკლედ დავიშალეთ, ესე მოულოდნელად მოგვიწიათ ამასლა, იმიტომ რომ მოულოდნელად რა ისეთ ვიცით რა დამატებულიყავთ, მაგრამ თორნიკას ხოლაქვს გადაღება და ამის გამო ცოტა ადრე მოვდივართ დაბადების დღიდან. ძალიან კარგად შეიარა ყველაფერმა. არაჩოლებრივი გარემო, არაჩოლებრივი ხალხი. მოკლედ. უნდა დაგემშვიდობოთ, შემოკარგებო. კარგად იყავით, აბა. კარგად. მოკლედ, გემშვიდობებით მეგობრებო, თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო აუცილებლად მოიწონეთ, გამოიწონეთ ჩემი არხი, მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, დროებით.